ნანი ნანი ნაო ნანი ნანი ნაო Liberty toujours galoise blonde. ბა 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 ბა. აბა ორი კაცი, ორი კაცი. აი იმას რომის პაპის გარდაცვალებას ვიზიარებ. მათ ხელში იყოს წვამა. მადლობა. არხის პარტნიორია პორტალი. მოგესალმებათ მავანი, ჩვენ ვიმყოფებით პარიზში და უბრალოდ პარიზში არ ვიმყოფებით, ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალს უნდა დავესწროთ, სადაც კვარა თამაშობს. ჩემპიონთა ლიგაზე მოხვედრა ჩემი ოცნება იყო და ეს ოცნება დღეს ამიხდება. მანამდე კი მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი არის ლიდერ სპორტი, ტური დაგვიგეგმა ტურისტულმა კომპანიამ ზოლიანი ტურები და ჩვენი მეგობარი კომპანია პორტალი ათამაშებს ხოლმე საწვავს. კი პარიზში ვიმყოფები, მაგრამ აქედანაც 50 ლიტრი საწვავი გათამაშდება, კომენტარი დატოვეთ და მოიგებთ 50 ლიტრ სუპერს, რომელსაც მე პირადად გაგიზიზინებთ მანქანაში. სანამ თამაში დაიწყება, მოდი გავიაროთ პარიზის ქუჩებში, მაგრამ მოდი შესაბამისად გავიაროთ, აბა. აი ესე, მე სხვათა შორის ისე არ მოვიდოდი აქ, კვარა მთხოვა თვითონ, რომ ძალიან მინდაო ფინალშიო და უეჭველი ჩამოდიო, იმიტომ რომ მე სადაც ჩავდივარ ხოლმე ვიგებთ რა მაგას და სპეცზაკაზი ვარ. ფრანგული მე არ ვიცი და ერთი ხერხი მომაფიქრდა. ნიაზ დიასამიძის სიმღერებიდან გამოვიყენებ ტექსტებს და ეგრე დაველაპარაკები აქაურ მოსახლეობას. Racontez l'image, choisis le paysage de la poésie banale, poésie finale, poésie banale, poésie de moi, Tour de France, Galoise blondie, Liberté toujours. მე ვარ ფრანგი ჟურნალისტი და მოგითხრობთ პარიზის შესახებ. 1 2 3. English? Poésie banale, poésie finale. Poésie banale, poésie finale. ჰა? Poésie banale, poésie finale. მე Pour raconter l'image, choisis le paysage de la. ბოლოში კითხვა. Poésie banale. No. No, poésie finale. No. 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 არაო. No. La liberté n'a pas de couleur. La liberté n'a pas de couleur. Choisis le paysage. J'ai choisi le paysage. La liberté n'a pas de couleur, choisis le paysage. La liberté est finish. Et finish, Oui. France. No. Argentina. Argentina, Messi, Maradona. Messi, Maradona. Lautaro. Lautaro. Do you know Kvaratskhelia? No, no conozco. Quaradona? Maradona. Maradona. Ah, no, Quaradona. No, Quaradona. განახებთ დღეს. Choisis le paysage. Only English. English? Yeah. Where are you from? Sweden. Do you know Kvaratskhelia? Number 7 in Number Paris 7, yes. In Paris Saint-Germain. Yes. Okay. Do you know? No, but we know Zlatan. Zlatan, Svensson, Larsson. Larsson, he's the best one. Yeah. Yes. Okay, thank you. Nice to meet you. შვედები ვნახე ფრანგულის 100-ზე არ იყვნენ რა. აი ვერ დაველაპარაკე. Hello. Sous quelle image choisis le paysage de ma I don't, de la I don't speak French. France? I don't speak it. English? Yeah. Yeah, where are you from? I'm from Japan. Tokyo? Yeah. Yes, very good. Hidetoshi Nakata, do you know? Wait. Football. Oh yeah, yeah, no, yeah, yeah. ჰიდეტოში. ეხა იქ Facebook-ის კომენტარებში იქნება დადის ეს მაიმუნი და გვარცხვენს საფრანგეთში, ფრანგებთან შეგვარცხვინა. მაკრონთან როგორ გამოვყოთ თავი? აჰა, მესამება ხალხი ჯიგრურად. მე მიღებენ. აი, გადაუღებ იმას მე მიღებს. რა. და იცინი. Hello, sir, where are you from? France. Liberté toujours galoise blonde. Poésie banale, poésie finale. Poésie banale, poésie finale. Poésie banale, poésie finale. Yes. Why? Why? I don't know. Do you know Kvaratskhelia? No. PSG football? Yeah, I know. Number 7. Yeah. In PSG. Yeah. He's a good player. Good, good. 1-0 in London. Yeah, but Arsenal is a good team. It will be difficult. Mbappe or Kvara? Mbappe. Mbappe. Yeah. აი ძმაო, კარგად იყავი. Yeah. Good luck. Bye. აბა ბარემ გადავიხადოთ წინასწარ. აბა სენა ჩერეზ რიონი ქუთაისი გავიდა. აბა ორი კაცი, ორი კაცი. იაზის სიმღერებით ვერაფერი გავაგებინე და ეხლა ვეცდები ჯო დასენის სიმღერებით იქნებ გველაპარაკო. ეს tu n'existes pas, ნახოთ. რთული ენაა. მოდი სხვა ვნახოთ რამე. Houses a collection of 19th century art. A estribor, el Museo d'Orsay es la antigua estación ეს ხო არ ვკითხო. museo en el cual se exponen obras del siglo XIX. ბაბა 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 ბა ბაბა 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 ბა ბაბა ბაბა ბა ბაბა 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 ბაბა. Salut, c'est encore moi. Salut, comment tu vas? Aux Champs-Élysées. Aux Champs-Élysées, pam, pararam. ძან ძან. Cioè, io non so parlare d'amore, l'emozione non ha voce e mi manca un po' il respiro. Se ci sei c'è troppa luce. ისე კარგად მღერის YouTube-მა არ დაგვისტრაიქოს. ნაი ხელს მიქნევენ, მიცნეს. რა იყო, რას წვავ? ფუ, რას წვავს ჩემი? ამას ტექ-დათვალიერება გატარებული აქვს? ჩვენ ვიმყოფებით დორსის სოლისტის ჯიმ მორისონის საფლავზე. ბევრი ხალხია მოსული სააღდგომოდ. მათმაც დააგვიანეს ჩემსავით. პატივი მივაგოთ, კვერცხი გადაუგოროთ. იზიარებთ. მორისონის საფლავთან არის კევის ხე, ოღონდ ნაძვის კევი არ გეგონოთ. ესე ჩვეულებრივი კევის ხე არის და აქ კევი უნდა გამოიღო, ესე უნდა დააგორგოლავო და იაწევო და სურვილი ჩაიფიქრო. ტრადიციული ხალხია ფრანგები. კევი ხო არა გაქვს ძმა, მისაწებებლად. We are from Georgia. Ah, Georgia. Where are you from? Italian. Italia. Sicily. You like Morrison songs? Sì, The Doors. აა, იმას რომის პაპის გარდაცვალებას ვიზიარებ. მათელში იყოს ძმა. ეს არის ოსკარ უაილდის საფლავი, აქ რაღაცეები არის დატოვებული. ერთ-ერთი არის ეგრეთ წოდებული განდონი, პრეზერვატივი. უყვარდაო საწყალსო. აქ დავამთავროთ, მოდი სიცოცხლით გავაგრძელოთ და გავიაროთ კიდე სხვაგან რა, რამე შევჭამოთ. ბისტროს ვიქტორიესში მოვედით, რომ ვჭამოთ იხვის ბარკალი. ბისტროტ ბისტროტ ვიქტუა Victoire, Bistrot Victoire. ბისტრო ვიქტუა, ესე ჩაწერეთ გუგლში. შევიდეთ აბა რა აქვთ ეს. აპეტაიზერი მოვიდა კაპუჩინა ლოკოკეინა ოღონდ არ ვიცი როგორ უნდა ვჭამო. ესე? პირველად ვსინჯავ. ეს არის ნიუ-იორკში და კარაკში. ლოკოკინა კეცი, კეციანი. უცნაური გემო აქვს. კაი ლოკოკინა, იმენა საქეიფო ლოკოკინა. არ მეგონა ესეთ კაი გემო თუ ექნებოდა. იხვის კონფიტური მოვიდა. აბა ვნახოთ დავაგემოვნოთ როგორია, ეს არის გარნირი, კარტოფილი. ო, ნახე. მაგარი ხორცი აქვს, პირში დნება, პირში არა მაქვს ჯერ. ამაგარია, პირში თამაშობს გემოები. შევკვეცეთ, ეს უეჭველი გაგისწორდება. იხვის ბარკალია ეს რა. დღეს ახალი რაღაცების გასინჯვის დრო არის და ეს არის კურდღლის ხორცი, თავის გარნირით. ესეთი ბარკალია, ცოტა მაგარი ხორცია, არა მოვერევით. ბევრს დარბოდა ეს კურდღელი, რა ბოლოს მაინც დაიჭირეს. კარგი ხორცია. პიურე ძალიან კაია. სხვათა შორის პიურეები იყვნენ პარიზიდან. ჟან-მიშელ პიურეს მოგონილია და მის საპატივსაცემოდ დაერქვა. მომეწონა მე კურდღელი, მაგრამ შეიძლება ცუდად ვჭამ ეხლა და პირდაპირ ესე უნდა ვჭამდე. ძალიან კაი იყო. ყველა მე მიყურებდა, ჩეკი წამოვიღე მაინც რომ განახოთ. და სხვათა შორის ძალიან მალ-მალე მოდიოდა საჭმელი, მაგას გაუსვამ ხაზს, იმიტომ რომ რაღაც შემოსვლიდან 10 წუთში უკვე მზად იყო ყველაფერი. აი, ფასები. იხვი ღირდა 14 ევრომდე და კურდღელი 12 ევრომდე. რავი, კაია რა. ფასიც კაია, მემრიელია. რავი, მე რეკომენდაციას უწევ. ახლოვდება თამაში, ჯერჯერობით არსენალის გულშემატკივრები არ არიან, არც ქართველები არ ჩანან, თორე მივიდოდი. ჰო ჰე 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 დენს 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 ნარინანინანინაო ნანნანინანინაო ნარინანინანინაო ნარინანინანინაო გაღმაგორას გადვიხედე ხიდი იყო ჩატეხილი. Ah, bro, you lost me, you lost me. Be careful, because What? Here it's virage Auteuil. Dangerous. Be careful. Dangerous. Danger, we are from Georgia. Ah, Კვარაცხელია. I was thinking it was English. No, no, I was not thinking it was English. English No, Arsenal. English. No, no, Georgia. Kvaratskhelia, Kvaratskhelia, il a dit. good player. Very He good comes, player. no problem. Dance, dance. ნანი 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 ნაო, ნანი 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 ნაო, ნანი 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 ნაო, ნანი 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 ნაო. ეს შეიძლება ინგლისის დროშა ეგონოთ, არსენალის ფანი ვეგონოთ და ზედმეტი ტიპმაც გვითხრა ეგრე, ზედმეტი შარისგან თავი რო ავირიდოთ. მოდი ეხა მე ჩავიცვამ PSG-ს ზედას, ქუდს დავიხურავ. აი ვიღაც ბავშვმა შემაგინა მე მგონი. This is Georgia. Georgia flag. Ah, Georgia Yeah, flag. yeah. Yes, Georgia Georgia. You look like England, my friend. Look like England, but we are Georgian, Georgia. Კვარაცხელია. Oh, okay, okay. From Georgia. Yeah, it's a very good player. ნო, ძალიან რთული არის ეხ გააგებინო ვიღაცამ თუ გატაკა ვერ მოასწრებ რა მაგდენს, რომ აი ძმაო სხვანაირი დროშაა და Arsenal they gonna win. აა ეს არსენალი წამო დავცხოთ I know you scared, innit? I know you scared because PSG fan here, yeah? კვარაცხელია is Yeah, don't scare, my friend. Score don't worry. goal. Huh? Goal, goal. Goal, Arsenal 3-1. TikTok? Yeah, it's TikTok. TikTok? Yeah. In live. Eh, ፈርቶ ነው እኮ። ლომი დაგირტყა? But Arsenal they gonna win. Lion, lion. It's live, yeah. Lion. Yeah. Lion. You hit lion. Arsenal they gonna win, all right? Be careful. Be careful, I know. Yes. ქართველებო, სადა ხართ? სად არიან ამდენ ხანს? ქართველები აგვიანებენ აქაც? ესეც მიწების დარიგებაა? ქართველებო! სპეციალურად ჩამოხვედით თუ აქეთ ჩამოსულები ვართ, გუშინ ჩამოვედით ამ თამაშზე სპეციალურად, რავი. საქართველოს კვარას ფორმით ვარ მეც. დროშა დროშა დამრჩა, მაგრამ მიუყვარს არაფერი, ესე რომ ველოდები ეხა არიან და საჩუქრად. აა, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები. გაიხარე ასევე და საქართველოს ხვიჩას კი, და მალე ბევრი ქართველი ლიგის ფინალებში რა. კი, ბევრი, უფრო მეტი და ხო, აქვს პოტენციალი და მერე მსოფლიო წარმატებები, აბა მოგება ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ეს რა არის? ეს რა არის? დამნერვდა. დაუყურებინეთ. კვარაცხელია! Supporters parisiens de toutes générations qui vivaient avec ce ისწობდა ჩანგალს, აი მაგას ვესწრები. მაგარია, დედის სულელია. პირველი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ძალიან ნერვიულ ვარ რა. ძალიან მინდა კვარა ფინალში. მაგარი ყმერი გამეჩითა გვერდზე, კამერა გაწიებდა. ამის გამძგნელი მონსტრი. ვაიმე! ვაიმე, ჩემი აშლილობას ეგ არის. აუ, ცოტა მომეშვა, ცოტა კი არა, მაგრა მომეშვა. იწყო მეორე ტაიმი, მე მგონია, რომ ძალიან წყნარად მშვიდად მიიყვანს თავის საქმეს ბოლომდე პარი სენ-ჟერმენი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორები არიან ლიდერ სპორტი, ტური დაგვიგეგმა კომპანიამ ზოლიანი ტურები და ჩვენი პარტნიორი და მეგობარი კომპანია არის პორტალი. კვარა როგორც ჩანს მეორე ტაიმშიც უკან არის დაწეული რა. ძალიან ჭირდებათ ფინალი და მესმის მწვრთნელისაც. არ დაიწყოთ, იმიტომ აუ გოლი ვერ გაქვს ძმაო და ვერ თამაშობს და რაღაცა. თამაშობს და ჩემპიონთა ლიგის ფინალში თამაშობს. ანუ აი სხვა რა გინდა? პარიზ! და ძალიან დიდი სიამოვნება აი ამ ფეხბურთელებს რომ უყურებ ახლოდან ძმაო, ძალიან კაია. კონჩეტევა რა, ბრავო. აუ ბრედლი კაი რა. ბოლომდე ბრედლი. ცუდია შენ დედა შენ. არ უხდება ჩემპიონთა ლიგას ეგეთი ფრაზა, მაგრამ რა ვქნა, ქართველი ვარ. მიდის სანახავად, კი არა, პენალი დაინიშნა ბიჭო არსენალის კაცში, ვერ გავიგებ. ვიტინია, ჩემი ფავორიტი არის PSG-ში. იმენა უჭირავს. აქაური კიტეიშვილია რა. აუღო ბიჭო, კაი რა, ქებამ გაწყინა, არა მიიღო. გაიგდო კაკალი კვარამ. გოლი გაგვივიდა, მაგრამ არა უშავს. არა უშავს. კიდე ორ გოლს შანსი არა ვერ გაიტანენ. კვარას წაეძაბნენ სიმონ. მე ვერ მოჭამონ ჩემი დედა. ეგ არის, წამოვიღეთ ფინალი. წავიდა ფინალში. პატარაა ბიჭო. აა, მაგარია, აგრე. აი ეს მაინც არ უხარია მოდიშველები. აი ესე გამოვედით სტადიონიდან, მოვიგეთ, ხო გითხრათ, კაი ფეხი მაქვს მეთქი. ფინალზეც დიდი სიამოვნებით წამოვიდოდი. შალიჩობ, მაგრამ ვნახოთ აბა. დროებით და არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ 100 000-ზე უნდა ავიდეთ ძალიან მალე, სულ რაღაც 6800 გამომწერი დარჩა და 100 000 ძალიან მაგარ ვიდეო შემოგთავაზებთ. ოლე, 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 წავედით ფინალში. გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.